ეს. არ შეგვიძლია ასაძი დავაძე და ჩვენსა. მხოლოდ ჩვენი სილახავე ცოდო ბრალი ღმერთო შენაზიდე. რა რულიები ვართ ბიჭო? იგი ჩვენ არ აწეთ ენა გასწავლ ეტყვი ხეწიბეს. ჩემი ნაგავი ვაი ვაი ვაი. აბა ერთად. ეს ამ კეიცი მხოლოდ მე ამ კეიცი. ნელა, ნელა. ჩემი ხმა გამოსცემ. იმყავონ თიშმორლი რეცური გოანი ესა აბა რო მიფხალაი ვიწაიყოს ვინა ვიგაიტავს არ კი არა ალთისა რო თქვა არ მაპატიო არ ელ ისა ვილოცოთ ერთხელ რო შეგეტყვით ბიჭებო ეგ არ ვაბრძანებ შენ კაი კაცობას შენ კაი კაცობას. იმღერას ასე ყველა მე დავადანიე შენ. ამიტომ ეზიებდი მე ძმა ცადიგმა ბრძანა და გაგაფრთხილებენ. ბიჭო ამდენი ლოცვილობთ ამდენი ვილოცეთო და ყოდლობა მაშია. მადუაღლობა ბენიშაი გამთემო არ ნებიმში რატო არ მოვიდა იშაიშვილიო? გამთემულ რა ბაცარე გამთემულ რა ვიცი. როშანა ყოველდღე ორდღიანია შენი იამიმ როშანა. გამბარეს გამბა გადუთაკო ქენ ითბა რატი? ქართულადაო ქართულადაო. ქართულად ლაპარაკობ. ქართულადაც გამოვაკვირი ძიას მე რა არა ქართულად ილაპარაკო და ქართულად ლაპარაკო. რატო არ მოვიდა მაშიახიო? გუშინაც ვილოცეთ როშაშანაში პირველ დღეს დღესაც ვილოცეთ და არ გიპასუხა ღმერთმა გეულა შელემაზიაო რამდენი წელი ველოდებითო. იქ წერია პასუხი იქანა მადუაღლობა ბენიშაი გამ ელ ალახ. რო კითხულობენ რატო მოვიდა დავითიო პურმარი ღზიაო. პასუხია პურმარი. ჩვენ რატო არ მოვიდა თუ ისიო და ამურიებმა ისტერემო ორი დღე იმიტომ მოიკლენ თავი როშანაში თუ ქიპურშიაო მარტო პური და პური. ამას აი თან ლეხე მაღოთი დოლარი ისაღი დაგეცე დაგეცე. კაცა რო ლოცნია და აღარ დავმოწეთ დიახ ჩემ ხამელიაოს ენა. შაყარე ორაზე რომიც ყველა კაცი გაჩუმებულია წინასო. რა ვარს გაიგვერებენ პარნასატობო ეს არის არიგებენო ყველა ცოცდება. ამნაირია ეყოლა რა გინდა აგრაო რა ვარს პარნასაზე ვარ ცხელიო ასე რო იყოს შაყარე გეულაზე მოვიდოდაო. რა კაი სიტყვა? მოდი ამ როშაშანა ხო ვილოცოთ. ქიფურში ყველა იმედი დავაკიროთ ნეკუდა რაც ყველას პასუხი გაცემს. რო ილოცო სიოსნეზე ჯანმრთელობა გინდა. ჯანმრთელობას პარნასა უნდა, იმას შვილები უნდა. ყველას ვერ მოვუყვით ერთი თხოვოთ გამრჩენდე. ღმერთო შენ გვიშვენე. და როცა გვეშვენე.